იტომ სახულობდა ყველაფერს კარგ საიძახა არ გათავარ ამომ არ გათავარ ყველანაირად აი ყველაფერი საჭმელის კარგია ჩაცმას კარგია და აი რა თანაცა იმ ცისტერნიდან განაპირდაპირ კი არიან ნაჩვენები არის 3 მეტრი დაშორებით ცერა გვერდზე თუ ჩვენ ისადგილი აი ეგულო ნუ არანაირად არ ემთხება ექსპერტიზას ხო არანაირი ანაბეჭდი არ არის ამოღებული ამ ცისტერნას რომელიც უნდა ამოღებული იყოს არა მოქმედ მდგომარეობაში ყო ის ცისტერნა არ ახმარობს ცისტერნას ისე თანაც რო აი პერი და რამე უნდა იდოზე და რა იდებოდა 100%-იან. უნა ხელის ანაბეჭდები უნა მოსულიყო. უნა მოსულიყო ფეხის ანაბეჭდები 100 აუცილებელი 100%-ი უნა მოსულიყო. არ არის ნაჩვენები. მე რა მოვიღეთო ანაბეჭდები ესე არ მოვიღეთ. ექსპერტიზას მოწოდაი მე შემახსნა ყველაფერი. ესე იგი როგორ მოხდა მაგის გარდაიცვალა დაჟეჟილი. ხო, აი საქონდა. და ბლაბის საგნის ჩარტმით და შეიძლებაო გადმო ტომის ამბავშიცაო მოხდარიყო ეს ამბავი. თავი დაიწყება ის შეხოული ამბავი. აი ეს იყო მიზეზი რომ ტელეფონზე გადმოვიდა. აი ვერ აქვს ეს ყველაფერი ზუსტად როგორც რო გადმოდება. მონობარათი რომ მოიწვიო ჩამირიცხეთ ამან ტელეფონ ნომერზე. ის ტელეფონის ნომერი აღმოჩნდა სერჟანტის. რომელიც მათ ის თავის საკუთარი ტელეფონი ეცეკულა ჩემშვის აი ეს წარწმეული ქონდა იმ სერჟანტს. აქცია ჩავატარე, წავიყვანე აქედან სოფლისკა 10 ავტობუსი წავიყვანე. ჩავედით პარლამენტის წინ, დავდექით იქ. არც ერთი ჟურნალისტი არ გამოვიდა. უმრეკავდით. მოდივარ. დღე დავაღამეთ. კაციშვილი აი ქარავინ არ გამოჩნდა. კაციშვილი არ ამგავდა, არც ერთი ჟურნალისტი არ გამოვიდა.